სამამშვიდობის მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი მარილი გემოვნებითი. ხო. და დღეს სტუმრად ყავს მომღერალი სალომე ბაკურაძე, გამოიწერეთ. გაიხმარო, მშვენივრად, როგორ მიდის თქვენი რა გააჩნია სამზარეულო? ყველაფერი, სამზარეულო ცხოვრება, სიმღერა. მისე რა, ხანისე, ხანჩქარა, ხანნელა. ახლა ზაფხულია და რაღაცნაირად საზაფხულო რეჟიმზე. ხო, სამზარეულოსთან როგორ ხარ? ეხლა რაც არ უნდა ვთქვა, მაინც დაინახავ და არ ვიცი, შენ თვითონ შეაფასე გადაცემის ბოლოს თუ როგორ ვარ. მგონი, მწყრალად არა, მაგრამ დიდ დროს არ ვატარებ. დანიშტერა იცი, არ მოიჭრა. არა, კი იყო, ამ მხრივ მგონი ყველაფერი იქცია. დღეს მოკლედ, ყოველთვის რო გეუბნებით, რაღაცები შეინახეთ, არ გადაყაროთ, რაც გქონდა დღეს მაცივარში, პრინციპში იმით ვაკეთებთ. ან სახლში. ან სახლში, ან მაცივარში, ან სადმე რამე თუ იდო, ის უკვე რაღაცები მიდევს და შევაგროვოთ და რაღაცა უნდა გამოვიყვანოთ. მე ვფიქრობ, გავაკეთოთ რაღაცა ქათმის ნარჩენია მქონდა, არ არის რაღაცა კონკრეტული ხორცი, არის რაღაცა მიქსი, აცვილე, შერეული რაღაცები არის. არის ვიპოვე კიტრი, ვიპოვე ცოტა ჯინჯერი, ლიმონი, ვაინი, ჯავე კიტრი, ცოტა ტიტაკა, соусები, რაღაც სოიო, თაფლი, ძმარი, ანუ ისე ჩვეულებრივი რაღაცები, რაც სეზამი შეიძლება სახში ვერ იპოვოთ, მაგრამ გააჩნია, ხო, რა სეზამიც არის, მე მიდევს, ხაიგე, ანუ შენ ეხლა იმდენი რამე გიდევს სავარაუდოდ. გავაკეთოთ რაღაცა აზიური ტიპის რაღაცა სნექი, აი საღამოს ცოტა მსუბუქი რაღაცი ჭამა თუ გინდათ, ოდნავ, ან ქათამი გიყოთ, არ ვიცი, აი ეგეთი რაღაცა დავტესტოთ დღეს. პირველ რიგში რა არის ზეთი გავაცხელოთ, ეგ რა გვია ჩვენ ამ ქათამს ფქვილში ამოვავლებთ, რაღაცა პურის ნამცეცებში ამოვავლებთ და სეზამის მარცვლებში ბოლოში. კი? Yes. კარგია. მაგრამ სანამ ამას გავაკეთებთ, მოდი კიტრს მივხედოთ რა. საერთოდ კიტრი. ხო? მოდი გავაკეთოთ ესე და. ჯერ შეგხედავ. ოკეი, კიტრი. და ესე მგონია. აქ ცხოველი არ ყავს სახში? ჩემ ძაღლს უყვარს კიტრი. მართლა? აა, მე ყავდა ძაღლი, მაგრამ არ უყვარდა. ყველაფერში მოკვდაზე. ოკეი. აჰა, ჩვეულებრივად გავაკეთოთ აზიური კიტრის სალათი. მარტივი. მე მეგონა რომ ისრებივით უნდა ყოფილიყო. ესე იგი შეგვიძლია ესე. ზოგადად კონსულტაცია გავიარე, სანამ დავიწყებდით. შენ ვიღასთან გაიარე კონსულტაცია. მგონია რომ შენთან გადიარ. შეფ დავით ზანთარასთან არის. აზიურის მიმართულებით. შეფი. და მე ხა ზოგადად ეს კიტრი შეიძლება აიღო და ასე დაამტყოს საერთოდ რა. ესე იგი როგორც მოგწონს. მაგრამ როგორც მოგწონს ხო რა, ანუ მგონია ეს უფრო მარტივად გამოვა. აუ რა კარგი დანა გაქვს, ესეთი დანა რომ მქონდეს შეიძლება მეც მზარეული ვიყო. ჩავღაროთ კიტრი. ცოტა დავამატოთ მაშარათი, რატო არა? კი, ოღონდ სიკოს სიმჟავეს რა. ანუ აზიური გემოები რა არის? ეს არის სიმჟავე, ხო, გიცხარ, რომ აი მიქსი რა. ეს რაღაც სუნელები ბევრი? კი ბატონო, სოიო. რა თქმა უნდა აძლევს თავის იმას, ჩავასხა სოიო. სოიო კარგი. სოიოს რო თავის ბევრი მარილი აქვს ხოლმე, ეგრეთი უნდა ვქნათ, რო გავანეიტრალოთ. არ იხმარო მარილი. ანუ ეს არის შენი მარილი, კი ბატონო, რა, ანუ ესეც რაღაცა თევზიანი სოიო. ესე დავუშვი. რას ქეთევზიანი, ანჩოუსის? არა, ის სოუსი და სოიო ერთად. ესეც რაღაც მეგდო ჩავასხეთ. ეგდო სოუსი, ეგდო ხალხო. აი ეს ფეხი წამოკრა და აი. გადაცემას ვაკეთებთ, რაღაცეები გრჩება. ეს რა არის? ცოტა ეს თაფლი. აი თაფლს აიღებ და თაფლი გაგინეიტრალებს ამ სიმლაშეს მიცემს ამ სიტყვას. აზიურ სამზარეულოში იყენებენ ხოლმე მირინს. ეს არის ციტრუსის სიროპი წარმოიდგინე რა. მაგრამ არ გვაქვს. ციტრუსის ფორტუნა სიროპი. არა, სიროპივით არის უბრალოდ გამჭვირვალე ტკბილი ტიპი არის რა. არ გვაქვს, დავამატოთ თაფლი, რატო არა? რა პრობლემაა? კი ბატონო, არავით არის. დავამატოთ ცოტა სეზამის მარცვალი. იქ ხმა გაუშვა იმან. ის არის ზეთი. ზეთი რომ დადუღდა? არა, ჯერ არა. ნუ არა დუღდა, მაგრამ პერსპექტივაში ადუღდება. ხო არა გვიფეთქება. არა, ჯერ არა, თუ აფეთქდება. აქ არა. მე საკა აფეთქდება ეს. ეხლა წვრილად ჩავჭრათ ეს ჯინჯერი, რაც შეგვიძლია ჩავხეხოთ? თუ არა. იცი რა არის ამას? თუ ეს აი ფინტიკლუშკა. არა, ჯინჯერს აქვს ძაფები რა შიგნით რა. და ხეხავ ეს რაღაცნაირი ხდება ხოლმე. ან იძახოება რაღაცა. ხო რა, მირჩევნია ხოლმე რომ
პირიქით პოსტა პატარა კუბები. და არ შეჭამ. ნუ შეჭამა, ასკარი ფაქტურაა გუცნაური და. ხო ჯინჯერია იმაში. სუშისთან და როლებთან ერთად რო აქვს დამარინადებული. ეგ ძალიან საკაიფოდ იჭმება. ისიც მარტივია ეს თუ დაჭრე. შეგვიძლია შენ თვითონ დაამარინადე. და ვარდისფერი როგორ ხდება? ღვინოში ამარინადებენ ისე. ბრინჯის ღვინო არის რაღაცა. მე შემიძლია მართლა გავაკეთო სახში ეგა? შენ ყველაფერი შეგიძლია გააკეთო სახში. როგორც ყველაფერი კეთდება. ყველაფერი რაც კეთდება ქარხანაში, კეთდება სახში. უკეთესა ხო, გასაგებია. აი ხა მაგალითად გვაქვს კვერცხი, გვაქვს ზეთი, გავაკეთოთ მაიონეზი. მაიონეზი არასოდეს არ გამეკეთებია და რაღაცა ვიცი რომ ის არის არასასარგებლო და ამიტომ არ ვყიდულობ და არც ვაკეთებ და საერთოდ გადავწყვიტე რომ არ მოვიხმარო. ჩვენ თუ ვაკეთებ სახში რაღაცებს, ყველაფერი შეგიძლია გააკეთო შედარებით ჯანსაღად. რა თქმა უნდა, მაიონეზი არის მძიმე, აქვს ბევრი ზეთი, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ ერთი პრობლემა მაქვს მეხსიერების სამზარეულოში. არა და ხო ჭირდება, აშკარად ჭირდება, მაგრამ ეს გონი იშვიათი პრაქტიკის გამოა, ხო. ანუ შენ მღერი რა, ხო იცი დაუშვათ. ხო, იქ ტექსტი არ მოიწდება. ხო, მაგრამ ის ნოტიც როგორ გამოიყვანო დაუშვათ რა, ეგეც გახსენდო. თავიდან ვერ აკეთებ, მე და პრაქტიკა. ხო, მეც ეგრე ვამართლებ ჩემთავს რა, ხშირად რო არ ვაკეთებ სახში. მე რაღაცა სულცული და ერთნაირი არასოდეს გამოსული. ნუ, სახში არ უნდა გამოგივიდეს, ერთი თინოსის სალათია, რომელსაც დამახსოვრებული მაქვს. აი, რომელსაც ვაკეთებ არასოდეს არაფერი მასში არ იცვლება და ამ კუთხით შემიძლია ჩაგძირო ისეთი ცნობილი ვარ. აი, ესე ჩავჭერი ჯინჯერი, ნახე წვრილია. წვრილად, ამას უკვე შეგიძლია რომ მიერთვა კიდეც. და ეს ჯინჯერი ჩავამატო ჩვენ კიტრს. კი ბატონო. გონია რომ ამას ნიორიც მიაკუდებოდა იქვე სადღე, ხო? ნიორიც დავაკლათ. დააკალი. დააკალი მე რო აქ უცებ მოსკენი. მე ავიღე სადავები ხალხი და ვამზადებინებ ძიმუს. მე ვიცი რომ ესა პური უნდა გააკეთოს მე პურემ. რა თქმა უნდა, აცხოს მე. და მე აბადალი. ეგ ის არის, კავსაძის ცნობილი ინტერვიუ არის, ხო? ყველამ თავის საქმეს. საქმე უნდა აკეთოს, არა მეც მოგეხმარები. იცი რა თქვენი, აი ეს ჩააჭერე. მრგვალად. როგორც მოგწონს. მაშინ წვრილად. მაშინ წვრილად. და შუაგველი უნდა გამოვაძრო, ხო? კი, ანუ წიწაკაში სიცხარე არის თავის თესლებში. შიგნით რაც გააჩნია. რამდენადაც ცხარე გინდა სალათი, იმდენად მაშინ ცხარე გვინდა ჩვენ. თუ გინდა ჩავამატოთ. ნახევარი ჩავამატოთ, ნახევარი. რა როგორც შენ მოგეწონა. არა, მე მინდა რომ ჩავამატო. იმიტომ რომ ეს უეჭველი მოუხდება, კაი სიცხარე და ძალიან წვრილად დაჭრილი, რომ შეყვება და ეს რო გააღებ და ვიღაცები სულს რო შეგიბერავენ. ჩავამატოთ მი2. სიმჟავისთვის შეგვიძლია დავამატოთ ცოტა ძმარი. სიმჟავე ხოს. ციტაკად. კი ბატონო. ცოტა ლიმონის დავამატოთ. უკვე ძალიან რაღაც სიყვარულის სუნი გაუშვა. ლიმონის დავამატოთ. და რაღაც დრო უნდა დავდო. კი, რა თქმა უნდა, ეს შეგიძლია დატოვოთ მთელი ღამე. ხო და ამას შეგვიძლია კიდე ცოტა შაქარი დავამატოთ, ან არ დავამატოთ, ცოტა სეზამიანი კიდე მოუხდება. მე მგონი არ დავუმატოთ. არ დავამატოთ? აუ ძალიან ხტუნავს კიტრი იმენა. წახვის. თორმე მართლა რა მარტივია. ძალიან მარტივი, რამე გიდევს. თავარია რა, იცი სამზარეულოში რაღაც პრინციპებს გავუყო რა. და ინტერნეტიდან მეგობრობდი რომ ხო, ანუ ინმეს კითხო რა. ხო, ეგეც არის. სანამ გადავალთ ქათამზე ეს მაცივარში შევდგათ. კი ბატონო. როგორი ქათამი გიყვარს ზოგადად? ხრატუნა. აუ ძალიან. მოკლედ ქათამი მიყვარს იმერულად. აბა ეგ როგორია? ჩემწვარი რა, მაყულის соуს ალალად წვრილი გამხდარი ქათამი, რომელიც არის კარგად შეპეწკინებული და გელოდება. არც უნდა ტყემალი. არა, პირდაპირ ქათამი. აბარა. ქათამს აგერ საიდუმლო შეგიძლია დაჭხვრიტო, იცი? და გაუშვა. პრიცით ის გაუშვა. მარილიანი წყარი შიგნით. და? გამოდის? მართლა? აი, არ გიჭამია რომ ჭამდა შიგნით რაღაცა ის არა აქვს, რა, გემო არა. გარეთ გემრიელი? კი, ხო, კანი რო გემრიელი და რო არ გინდა რომ ეს კანი ჭამოდა, არა და ხორცს გემო არა აქვს. Yes, და არ ჭობა მე. ხო და ამიტომ თქვი, ქალაქელი არ უნდა იყოს ქათამი. უნდა იყოს იმერეთის რომელიღაც გამხდარი კაი ნარბენი, კუნთიანი, თხელი. ხო, მაგრამ იმებს რო უკეთებ შიგნით მარილი შედის და იქ გემოს და უფრო კაი. ხო, შენ არ გედავები შენ უფრო იცი, მაგრამ მე მიჭამია ყველანაირი გაჩხერვის გარეშე გემრიელი ქათმები. ზეთი
ეხლა გავაცხელეთ, აქ გადავიტანოთ უკანას ჩავდგათ. ეხლა ჩვენ რა გვაქვს აქ? ჩვენ გვაქვს ფქვილი. ჩვეულებრივი პურის ფქვილი. კი ბატონო. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი პურის. ამას ქვია პანკო. პანკო არის თეთრი პურის. აი ფასტ ფუდში რო გიჭამია გარედან რაღაც ნაჩხერები აქ ეს არის, ხო? ხო. დაახლოებით. ბევრნაირად შეგიძლია, ანუ ბევრი რამე შეგიძლია გამოიყენო ამის მაგივრად. მაგალითად, რა? შვილები გავს? კი, ერთი. აი ეს რძიან ფანჯელს ჭამენ დილით საუბრობ. ხო, ცერა მაგას რო დაასხო ხოლმე და აი ეს ყვითელი, აი ეს შეგიძლია ნეიტრალური. სიმინდის სახრატონო, ხო? Yes. აი ეგენი შეგიძლია იყიდო. ოღონდ ნეიტრალური რაღაც გემოიანი ხო, ტკბილი და რაღაციანი არ არის. შეიძლება ცოტა ტკბილიც იყოს, არ არის პრობლემა, უბრალოდ ნეიტრალური ტიპები, რომელიც შეგიძლია ამის მაგალითად დაამტვრიო და იგივენაირად ამაში ამოუღო ქათამი გავშვი. და ეს პირდაპირ ეს არის არ თეთრი, მომყიდია? ამასაც მოკიდია. შენი სახელით რომ მივიდე მომყიდია. ედუარდო. ედუარდის სახელით. ედუარდის კარგი. დისტრიბუციებში. ხო და ეს არის ჩვეულებრივი პური, ამის გაკეთებაც შეგიძლია ტოსტის პური რო აიღო, გაახმო და მე დავშნა ეს კანები და ეგ არის რა, პრინციპში იგივე რაღაც. ნუ ადრე რო რაღაცები საფანელში ევლებოდა, ის ამბავე უფრო სვეტურად კვერცხი. რას მაიმუნა? ერთი კვერცხი არა ყო, ხო ორი? ორი ამეთი. ბევრი კვერცხი მავა. კვილი, კვერცხი, პანკო, ზეთი. შეგვიძლია ეს უკრა. ეს ხო, დავკითხავ. არ მარილი არ ჭირდება და არაფერი მას, ხო? მარილი ჭირდება ქვილს, ჭირდება. ქვილს. ხო, მეც ცოტა მარილი მეგობრებო. ეს არის ჩვენი მარილი. საყარე ზევიდა. ხო, ხელდადმანი თუ არა ხელდადმანი, პრინციპი არის ესეთი. ხო? ერთი ხელი გაქვს მუდმივად მშრალი და ერთი ხელი გაქვს მუდმივად სველი. ანუ მშრალში ვავლევთ, ეს არის შენი მშრალი ხელი და ვიწყებთ ფქვილით. ვიწყებთ ფქვილით. ოკეი. ბატონო. მე ვავლევ კვერცხში. კვერცხში ვდებ და ამ ხელით უკვე კვერცხში, ეს სველი ხელია. ხო, სველი ხელი. სველი ხელი. და მე მშრალში ვდებ და მშრალი. პანკო. პანკო. მშრალი. თუ მეტი პანკო გინდათ, შეგიძლიათ ორმაგი პანირება გავუკეთოთ, რაც არის გადავდებთ ისევ კვერცხში. ვაუ. და გასუქდება კიდეც და ძალიან ხრატუნა ქერქიც იქნება. ნახე რამდენი გამოდის. აუ, მომეწონა, ეხა ეს დღესვე მინდა სახში რო გავიმეორო. მე ვარ. უეჭველი. აი? კარგად ხენი, ხო? თან გასართობია, თან ბავშვებთანაც შეგიძლია, ბავშვებთან თან ერთობა ყველა. თან მგონი ეს ყველაზე მეტად უყვართ ბავშვებს ესეთი სახრატუნო ამის ძირითადად რაღაც იმაში რო არის რა, რესტორანში რო ეძახიან, ეს არ არის ჯანსაღი. არ არის ჯანსაღი, ნუ სუბუქი საჭმელი არ არის, მაგრამ პრობლემა რესტორნებში ძირითადად ის არის, რომ აი ფასტ ფუდში ხო ზეთი არის, აი რა ვიცი, რამდენჯერ რაღაცა არის შეწვარი ხო. სახში ბევრჯერ გამოგანებული. ნაკლებად ხო. ეხლა მაიონეზი უცებ გავაკეთოთ. რას ეძებ? კვერცხს. გვინდა მაიონეზისთვის? ეს აქ თავისთვის ვინმე მოვა და სულ შეუბერავს თუ? კი. ჯერ მაიონეზი გავაკეთოთ. ცხელი რო უცებ, ცხელი ვჭამოთ. აბა მიდი. ზეთი ჩავოსხით. ზეთი კვერცხის ოდენობის თითქმის. მეტიც. მეტიც? ხო, ვიღებთ ჩვენ ხელის ბლენდერს. კი. და ზეთს და კვერცხს ვაბლენდერობთ. ამაში ვეგინდა მარილი. ანუ მაიონეზი ძალიან ბევრი ზეთი ყოფილა. კი, მაგიტო არის ესეთი არაჯანსაღი ტიპი რა. შეგვიძლია ცოტა მროგვი დავუმატოთ. შეგვიძლია რა ხდება ძალიან. ჩვეულებრივი მდოგვი ხო არა დიჟონიდან ვიღაცა. ეს დიჟონი არის რა. ჩვეულებრივი ქართული მდოგვი ცოტა ცხარე არის, გამოგევა, გამოგევა ცოტა ცხარე მაინც. ლაიმი თუ ლიმონი? ერთია? ლაიმი ქონდა, დავუმატოთ ლაიმი. ეს უკვე ინტერპრეტაცია რა, რასაც გინდა იმატებ რა, ცოტა აზიაში ვართ. ლაიმი საკმაოდ აზიური ტიპია. ცოტა ძმარი შეგვიძლია. ხარ გაგვითხრალდა? მე ისევ ზეთი? კიდე ზეთი მე. ოკეი. პრობლემა. და ასე მარადისობამდე? ნაბა, ამოიყვანე. ის რა ასეთი თხელი, ასეთი ისე თუ ამარტივი, მართლა რატო კიდულობენ?
მოგონა, მთელი გადაცემის იდეა არის ის, რომ გავაკეთოთ სახლში რაღაცა. გონი კარგი სისქე აქვს. შენ შეაფასე თვითონ. ცოტა ჯინჯერი. იმიტომ რომ აზიაში ვარ ხო? ვისწავლეთ. და ეს წვანე ხახვი უბრალოდ ცოტა ჩავაჭრეთ. ხრივად ჩავყარეთ. დაბა გასინჯერ აკლია მითხა. დანგაი. რა გაკლია? სიმჟავე? სიცხარე მომინდებოდა. სიმჟავე? სიმჟავე არა. არ გაკლია. მე არ მაკლია. ყველში არ მაკლია. არა უშავ. კარგი, არ გვაკლია. ახალი სლოგანი ჩვენი გადაცემის, ჩვენ ჯერ არ გვაკლია. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ შეწვალე, რა. აბა ძალიან გემრიელია ხალხო, მართლა გააკეთეთ სახში. გადავდგა ჩვენი ზეთი და დავიწყოთ ქათმის შეწვა. ეხლა შევწვათ ჩვენი დაპანკოებული ქათმები, ცოტა. დამზადებული, დასვენებული. კი ბატონო, თითო-თითოს ჩავდეთ, ან ორ-ორს გავჩინე, ნახოთ, როგორ იქნება. ნახე რა ჩუხ. ხილად, აუცილებლად ძალიან ხილად არ დაიწვათ. არ ისროლოთ გვერდითა ოთახიდან. ესენ ჩავალაგეთ ახლა. აი ესე ნერვლა იწובה, ძალიან ცხელში არ ჩადენება და დაგეწובה ეგრევე. უცებ გარედან შეიწובה და შიგნით. აი ესეთი რაღაცა კროსპორტები და ცოტა ხანი კიდე დავწოვოთ. აი ერთი შეგვიძლია გავჭრათ, შევხედოთ რა ამბავია. ორი ძალიან ლამაზნაჭერია და სერვირების გამოგადგება. ქაღალდზე ამოიღებ, დადებ რომ ეს ზეთი ზედმეტი გაწაიღოს. დავჭროთ ნახოთ შიგნით ვარდისფერი ხომ არ არის. არაფერი. თეთრი არის, ჩვენიერი, ნახოთ. და ამას შეგვიძლია უკვე შემომაგდოს, შეგამდა. ხო, აი ეს მინდოდა რა. იკრავს თან ეს ზეთი თვითონ იკრავს. გადავიდეთ სერვირებაზე, ნახოთ ჩვენი სალათი. რა ქნა ამასობაში? სალათი ნახოთ. არქსიზამდა კარგი იყო და. ფერი შეიცვალა. კი, შევიდა შიგნით. კიტრის შევიდა ჩვენი სუპერ გემო. აქ შეგვიძლია დავდოთ ცოტა სალათი. ეს ჩვენი მაინც და მაინც ბევრი არ გააყოლოთ, თორე დაასვალებს. ქათამს, ხრაშუნოს ქათამს. ხახვი შეგვიძლია ავიღოთ, ცოტა ესე გრძელებად დავჭრათ. ხო? ასე. ცოტა ეფექტური იყოს უფრო. როგორია? ვაუ! მოდი არაფერი არ არის. ნამდვილად შეგვიძლია ჩავაწყოთ ესე. მეტი აბა. და. ოუსი შეგვიძლია თუნდაც ლამაზად რომ დავასხოთ, შეგვიძლია გადავასხოთ ესეთი მაში, ბოთლში დავუშვათ. გამოთ. მეგობრებო, ესეც ჩვენი ხრაშუნა ქათამი, კიტრის სალათთან ერთად აზიურად და მაიონეზით. სახში რაც ვიპოვეთ ეს. სანამ გავსინჯავთ, იქამდე ვიდრე. ამერიკული გემრიელი სასმელი მივირთვათ. ჩვენიერი. წარმატებებს გისურვებთ. ასევე. ნახე ხმაურიანად და. ხმაურიანად და აუ, სუპერ გემრიელია. და უცნაურ ხმებს კი დამოვცემთ, მაგრამ გემრიელია მართლა ძალიან. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, ჩვენ დაბრუნდებით შემდეგ შაბათს, თქვენ მანამდე გამოიწერეთ ჩვენი Instagram-ი, YouTube-ი, Facebook-ი და გააკეთეთ სახში, წადეთ. უეჭველი გამიმეორებ. უეჭველი გამიმეორეთ, ძალიან გემრიელი კერძია და მომავალ შეხვედრამდე. დახვამდის.